ქუთაისის ინფექციური კლინიკიდან ახალ კორონავირუს ეკვლევისთვის ლუგარის ლაბორატორიაში 8 პაციენტის სინჯებია გადაგზავნილი. მათ შორის 3 კლინიკას გუშინ საღამოს საათებში თავად მიმართა. ორ მათგანს იტალიაში მოგზაურობის ისტორია აქვს. ერთი კი იტალიაში იმყოფებოდა. კლინიკის მთავარი ექიმი თემურ ნადირაძის თქმით, ანალიზის პასუხები სავარაუდოდ დღის მეორე ნახევარში გახდება ცნობილი. პაციენტებს შორის ასევე არის 4 წლის ბავშვი. კორონავირუსის პრობლემებთან დაკავშირებით გვიცეს 8 პაციენტი. გუშინ საღამოს და ღამის საათებში 3-ია შემოსული. გუშინ მოხერხდა, რომ შუა დღეზე 5 და ღამის 12 საათზე 3 პაციენტს აეღო ანალიზები კორონავირუსზე. ამდილითა ძალიან ადრე გაიგზავნებოდა ეს ლუგარის ლაბორატორიაში, სადღაც სხვადასფერები ველოდებით 8 პასუხს. ყველა გუშინდელი შემოსულები ყველა ბინიდანაა მოსული, მაგრამ ანამდეში რომ 3 დღის წინ, 4 დღის წინ ჩამოვიდნენ და ესეთები უფრო წამოვიდა ეს ბოლოხანია. ერთი ესპანეთიდან არის, ერთი იტალიიდანა, ორი იტალიიდანაა ჩამოსული. ქუთაისლები არიან? არ არიან ქუთაისლები, ზოგი ზესტაფონიდან, ზოგი ქუთაისიდან და ესე ახლო. ნუ რაღაც საერთო სისუსტე, პატარა სუფებრილიტეტი, ტემპერატურა, ყოველ შემთხვევაში ყველა მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, მძიმე პაციენტად არავინ არ ითვლება.